თბილისის ქუჩის რამდენიმე ბინაში მისასვლელი გზისა და მიმდებარე ტერიტორიის ინფრასტრუქტურული სამუშაოები დასკვნით ფაზაშია. პროექტის მოცულობის 60% უკვე შესრულებულია. რეაბილიტაციის პროექტით გათვალისწინებული სამუშაოები ხვალ უნდა დასრულდეს, რის შემდეგაც კომპანია გზატკეცილი პლიუსი გზის სარეაბილიტაციო სამუშაოებს ვაჟებ შაულას პირველი გასასვლელის რამდენიმე მისამართზე დაიწყებს. Ლიანი ეზო არის თბილისის 9 11 13 ეზო დღეს ვაპირებ პორჩენას. ხვალინე დღეს გადავალთ უკვე იგივე ლიანი ეზოში 4 ვაჟაფშავლას მეორე გასასვლელის 2 4 6 ნომრები და ეს ლიანი ეზო ორ დღეში ვაპირებ პორჩენას.